ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის ორგანული კანონის 91 მუხლის პირველი პუნქტის მიხედვით მუნიციპალიტეტის აღმასრულებელმა ორგანომ 2017 წლის ბიუჯეტი 14 ნოემბერს წარმოადგინა. აღნიშნული შესახებ საკრებულოს აპარატის უფროსმა კომენტარი გააკეთა. მისი თქმით, ბიუჯეტი მარნეულის ვებგვერდზე, მარნეული გოვჯიზეც არის უკვე წარმოდგენილი და მოქალაქებს საშუალება აქვთ გაეცნონ. მარნეულის მუნიციპალიტეტის საკრებულოს უფლებამოსილებაში და ვალდებულებაში შედის ის, რომ წარმოდგენიდან 5 დღის ვადაში იგი გახადოს საჯარო. ჩვენს მიერ მარნეულის ვებგვერდზე, მარნეული გოვჯეზე განთავსებული იქნა 2017 წლის ბიუჯეტი და ჩვენი თხოვნა და აუცილებელიცაა, რომ მოხდეს მისი ფართო განხილვა თვითოეულ მოქალაქეს, შეუძლია ამ ბიუჯეტში წარმოადგინოს თავისი შენიშვნები, თავისი წინადადებები, მაგრამ ეს უნდა მოხდეს არაუგვიანეს 24 ნოემბრისა, ვინაიდან საკრებულო 25 ნოემბერს ასეთი შენიშვნების არსებობის შემთხვევაში შენიშვნებით უკანაბრუნებს პროექტს, უბრუნებს აღმასრულებელ ორგანოს. ხოლო შემდგომი პროცედურა ასეთია, რომ აღმასრულებელი ორგანო 10 დეკემბრისათვის უკვე წარადგენს ბოლო ვარიანტს, ანუ შესწორებულ ვარიანტს გათვალისწინებით იმ შენიშვნებისა, რაც იქნება საკრებულოს მიერ წარდგენილი და მოხდება შემდეგ მასზე მსჯელობა, განხილვა და დამტკიცება. ჩვენ გავაკეთეთ განცხადება და ვთხოვთ ყველა მოქალაქეს, მარნეულის მუნიციპალიტეტში მცხოვრებს, რომ გულდასმით გაეცნონ გამოქვეყნებულ ბიუჯეტს და თავიანთი შენიშვნები გამოაგზავნონ საკრებულოს აპარატში და ჩვენ შემდეგ მივაწვდით შესაბამის კომისიას ამას განსახილველად.